აუ, თუ არ გამოდიან ბავშვები, მარტო ჩვენ როგორ ვითამაშოთ დამალობანა? ცოტნე როგორც ყოველთვის დედამისმა ქოჩორი წაიყვანა სახლში. ეგ ვერ გამოვა, შანსი არ არის. აი ლიზი მოდის. ლიზი რა მოიტანე? დაგინახეთ ფანჯრიდან მარტო რო იცხედით და მარტინეს მზეს უმზი რა მოვიტანე. თან ცოტნე სახლიდან წივილ-კივილი გამოდიოდა და ვეღარ გავუძელი. გახსენია სხვას. აუ რამ ხელა მარცვლებია შიგნით? ე, ყავაც არის. ამას მე წავიღებ რა. აუ ხელი არ ჩაყო შიგნით. ცხვირში ქონდა წეღან დიდი. მომაწოდე მეც დავიყავ. აუ დედაჩემმა იცი დღეს რა მაგარი ტორტი გააკეთა? ძალიან ბევრი ვჭამე სანამ აქ ჩამოვიდოდი. ომარიკო, დედაშენი სყვირილიც გამოდიოდა თქვენგან, ეხლა რო ჩამოვდიოდი კიბეებზე. ხო, ალბათ ანასტასიას ეჩხუბებოდა. თეკლა და ეგენი გუშინ მანქანით დაიმტვრნენ და ალბათ მაგიტო. მაგრამ ანასტასია რო სახლში არ არის. შეიძლება ისე ჩხუბობდა, ისეც ხო ჩხუბობენ ხოლმე დედები. ხო, ეგეც მართალია. ალო. ომარიკო, შენ შეჭამე ეს ტორტი? კი, ძალიან მაგარი გამოგივიდა, ყოჩაღ. აი, ყოჩაღს მოგცემ მე. სტუმრებისთვის გამოვაცხე ბიჭო ეს ტორტი. ნორმალური ხარ შენ, იმდენი ვითვალე ტირიდან. ამოთით უნდა მიგასიკვდილო სახლში შენ. დაჩიჩქნილია სულ ტორტი რა. აუ. რა ხდება, ომარიკო, ფერი დაკარგე. დარხეული.